გული ყოველთვის ჩვენ გვიჩქარდება მაშინ, როდესაც ვხედავთ ჩვენი ქართველების წარმატებას, განსაკუთრებით საერთაშორისო ასპარეზზე. Და ამჯერად წარმატება უნდა მიულოცოთ ქალ მოჭადრაკეებს და ჩვენ ახლა ნახავთ ერთ-ერთი უდიდესი ესპანური გამოცემის El País-ის სტატიას, რომელმაც უდიდესი სტატია მოამზადა ქართველ ქალ მოჭადრაკეებზე. Ეს ყველაფერი დაემთხვა ესპანეთში მიმდინარე ქალთა შორის მსოფლიოს გუნდურ ჩემპიონატს, სადაც ქართველებმა საპრიზო ადგილები მოიპოვეს, მაგრამ ბუნებრივია იქნებოდა თუ არა საუბარი ქალ მოჭადრაკეებზე, იქ იქნებოდა ვრცელი მიმოხილვა თუ როგორია საქართველო ჭადრაკის მონაცემებით და ამ სტატიის ავტორი ხათაშორის წერს ეს ძალიან საინტერესო ფრაზას, რომ თუ ისტორიულად საქართველოსთვის ოქროს ხანა არის თამარ მეფის პერიოდიო, სპორტული კუთხითო მე დავასახელებდი ოქროს ხანას იმ დროს, როდესაც 4 ქართველი მოჭადრაკე იყო ასპარეზზეო და ჩამოთვლილია მთავარი სახელები, რა თქმა უნდა, ნონა გაფრინდაშვილი, მაია ჩიბურდანიძე, ნანა იოსელიანი და ნანა ალექსანდრია. Და ახლა საინტერესო არის რა, რომ ჩვენ უკვე ვხედავთ შემდეგ სტატიებს, რომლებიც უკვე ესპანურ არა ესპანურ, არამედ ინგლისურ ენოვან გამოცემებს ეკუთვნის და ბოლო პერიოდია ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილის და ლაზიერის გამბიტის მისი მწარმოებლის Netflix-ის სახელები დაუკავშირდა ერთმანეთს და მუდმივად განახლებადი არის ინფორმაცია ამ თემაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით სასამართლოს მიმდინარეობას თუ როგორ დასრულდება ეს საკითხი, მაგრამ აქვე საინტერესო შეკითხვა ისმის ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი გამოცემა New York Times-ი თუ სხვა გამოცემა წერს თუ ვინ არის სინამდვილეში ლაზიერის გამბიტი, ვინ არის ეს გოგონა. ჩვენ ვხედავთ ახლა კადრებს ამ სერიალიდან, რომელმაც უპრეცედენტოდ პოპულარული გახადა როგორც თავად ეს სერიალი და მისი მსახიობები, ასევე თავად სპორტი და ჭადრაკი და შეკითხვები იმისა თუ ვინ შეიძლება და ყოფილიყო პროტოტიპი ამ გოგონას არის ძალიან საინტერესო. რეალურად სერიალი მიმდინარეობს ისე, რომ გოგონა არის მოგონილი პერსონაჟი, არარსებული პერსონაჟი, მაგრამ მის ირგვლივ არსებული ყველა მოწინააღმდეგე თუ ჩემპიონატები არის რეალური. აი ამან გააჩინა მთავარი შეკითხვა და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა მივყვეთ ამ პარალელებს, რომლებიც დაიწერა და ერთ-ერთი მთავარი პარალელი უკავშირდება ერთ ძალიან დიდ მოჭადრაკეს. მანამდე ნახოთ გარეკანი წიგნისა, რომელიც გახდა რეალურად საფუძველი იმისა, რომ ლაზიერის გამბიტი გადაეღო Netflix. ეს არის წიგნი, რომელიც 1983 წელს დაიბეჭდა, მისი ავტორი გახლავთ ვოლტერ ტევისი და ეს არის წიგნი, რომელიც წერს მთელ ამ ისტორიას საოცარ ფენომენზე, მოჭადრაკე გოგონაზე, რომელიც რაღაც გასაოცარი არაბუნებრივი ნიჭით არის დაჯილდოებული და ის სწორედ ასეთი ადამიანი ამერიკას ყავდა და ის იყო კაცი, რომელსაც ერქვა ბობი ფიშერი, ნამდვილი გენიოსი და ნამდვილად ზებუნებრივი მოჭადრაკე ნიჭის მქონე ადამიანი ადამიანი ბობი ფიშერი, რომლის კადრებსაც ახლა ჩვენ ხედავთ და თუ ვინმე ჭადრაკი უყვარს და იცის ეს სახელი და გვარი, ჩემი ზედმეტი მთხრობა ალბათ აღარ დაჭირდება, მაგრამ არის ხალხის ნაწილი, ვინც ბობი ფიშერი კარგად არ იცის, შეიძლება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო კაცი, რომელმაც შეცვალა საერთოდ ჭადრაკის ისტორია, განსაკუთრებით ამერიკაში. ეს იყო ნამდვილი ფენომენი და ბობი ფიშერს ესეთი რაღაც წერია, რომ იმას უბრალოდ თამაში უნდოდა და მეტი არაფერი, ის ვერიტანდა ხალხს, ვერიტანდა კამერებს, ვერიტანდა მთელ აჟიოტაჟს, რომელიც მის წარმატებებს მოყვებოდა ხოლმე. მე უბრალოდ ჩემთვის მინდა ვიჯდე და ვთამაშობდე და რა საჭიროა ირგვლივ ეს ყველაფერიო. ეს იყო ერთის მხრივ ცოტა სოციოპათი და აი აქედან ჩდება უკვე ის შეკითხვები და ის პარალელები, რომელიც ძალიან გავს ლაზიერის გამბიტის მთავარ პერსონაჟს. აი ეკრანზე ჩვენ ვხედავთ პატარა შედარებას, სადაც ჩანს თუ რით გავს ეს ორი ადამიანი, რეალური და არარეალური ადამიანი ერთმანეთს. რთული ბავშვობის საკითხი არის მნიშვნელოვანი. ბობი ფიშერს ზრდი და დედა, მას მამასთან დაკავშირებით ბევრი პრობლემა ჰქონდა და აქეთ მხარეს ბეთ ჰარმონის მხარეს ვხედავთ, რომ ის იზრდებოდა ერთ-ერთ ბავშვთა სახლში და მასაც რთული ბავშვობა ჰქონდა. სოციოპათია იყო ორივესთვის დამახასიათებელი. რეალურად პერსონაჟსაც და ნამდვილ ბობი ფიშერსაც არაფერი უნდოდათ გარდა იმისა, რომ თავიანთ ოთახში ყოფილიყვნენ და ჭადრაკზე ეფიქრათ, მეტი არაფერი განსაკუთრებული. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ასაკის დეტალი. კინოში, უბრალოდ სერიალში ჩვენ ვხედავთ, რომ ბეთი ხდება 16 წლის ჩემპიონი და რეალურად ბობი ფიშერი იყო 14 წლის, როდესაც მან პირველად მოიგო ამერიკაში ჭადრაკის ჩემპიონატი. 1967 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი სერიალშიც და ბობი ფიშერის საჩემპიონატო ნაწილშიც მან ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და რუსული ენის სწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, იმიტომ რომ იმ წლებში, როდესაც მოქმედება ხდება თუნდაც სერიალში და იმ წლებში, როდესაც ბობი ფიშერის ზეობა არის ამერიკაში, საბჭოთა კავშირი არის მოწინავე ქვეყანა ჭადრაკის სფეროში. ის არის ნამდვილი ლიდერი და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სხვა ქვეყნის ჩემპიონისთვის სწორედ საბჭოთა კავშირში ჩასვლა და იქ
იქ დაფიქსირება მოგებისას. სწორედ ამიტომ სერიალში ვხედავთ, რომ მთავარი გმირი ეს გოგონა სწავლობს რუსულ ენას, როდესაც მას წინ უწევს საბჭოთა კავშირში ჩასვლა და ჩემპიონატის ჩატარება და ელემენტარულ რუსულს სწავლობს იმისთვის, რომ რაღაცნაირად კონტაქტი დაამყაროს თუნდაც თავის მეტოქესთან და ყველასთან, ვინც იქ დახვდება. და ასევე რეალურად ასიაკეთებდა ბობი ფიშერი, დავიწყეთ ჩვენი მიმოხილვა ქალების საკითხით და აი აქ იკვეთება უკვე ჩვენი ერთ-ერთი ქართველი საამაყო ქალის, ქალბატონ ნანა იოსელიანის და ბობი ფიშერის სახელები. ახლა ჩვენ ქალბატონ ნანას მოუსმენთ და ის მოყვება, თუ როგორ იყო ბობი ფიშერი მისი ერთ-ერთი ფავორიტი მოჭადრაკე და მისი კუმირი. 10 წლის ვიყავი და მახსოვს, რომ ტელევიზორი იმდენად პოპულარული იყო, იმდენად ბევრი ითქმა მოთქვა და მოლაპარაკება იყო ამ მაჭზე, რომ ტელევიზორში რაღაც მაღამთი ან რაიონს აჩვენებდნენ და იგი რაღაც თაში შესული ადამიანები ფიშერში ფერდედა ხერ. მაგრამ საქმის კურსი იყო, რომ არსებობს ვიღაცა ესეთი და ამას იყო მაშინ ძალიან ცუდი მდგომარეობა პოლიტიკური ამ საქართველოსა და ამერიკას შორის და ნუ საქართველოში ალბათ ფიშერი იცოდა ყველა. იყავდა რა თქმა უნდა ექსეკუნდანტები გლობალ იყავდა, მაგრამ განსაკუთრებული არაფერი. თვითონ იყო ყველაფერი. იყო ძალიან მშნომელი, აი ძალიან. ამობეს ახონდა საოცარი მეხსიერება, მაგრამ ძალიან ბევრი შრომობდა და უზამასით აი თვითონ სტილი როგორც ფიშერი იყო, აი ძალიან აი უბრალოდ აი ძალიან რაციონალური. იმ გენიალურობამდე რა თქმა უნდა, ნახულობ პარტიას და უკაცმისაც არ მოიწოვო, თითქოს არაფერი საოცრება არ ჩაუდენია, მაგრამ აი უბრალოებაში მართლა გენიალურობაა და თავი აი ბევრი თვლის რომ მეოცე საუკუნის ანუ ყველაზე ძლიერი მოჭადრაკე. აი მეოცე საუკუნის ყველაზე ძლიერი მოჭადრაკის და ნანა იოსელიანის სახელებიც კი იკვეთება ერთმანეთთან. რას ამოყვა, წარმოიდგინეთ, რომ ქალბატონი ნანა, რაც არის ბავშვი და ესეთი გაფართოებული თვალებით უყურებს ამ ჩემპიონატს, სულ რამდენიმე წელიწადში მსოფლიო წერს, რომ ნანა იოსელიანი არის გოგონა, რომელმაც ბობი ფიშერის რეკორდი გააუმჯობესაო. ბობი ფიშერს ჰქონდა 11 თამაშიდან 11-ვე მოგება და ქალბატონმა ნანამ გააუმჯობესა ისე, რომ 13 პარტიიდან 13-ვე მოიგო. ასე შეკითხვა, რა თქმა უნდა, მას დავუსვით და მან თავისი როგორ გითხრათ, მოკრძალებით გაქვცა პასუხი ამ შეკითხვაზე, თუ როგორი იყო ეს რაღაც უდიდესი წარმატება მის ბავშვობაში. მოუსმინეთ ახლა ქალბატონ ნანას. ჩემპიონატი 11-დან 11-ი აქვს მოგებული ამერიკის ჩემპიონატში, დღესაც ითვლება ეს საუკეთესო შედეგად. ნუ მოგეთხოვოთ, და სერიოზულად არ ჩაუღმავები ვერ ასაკის ნამდვილად. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ჩემი ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი იყო ასე ვთქვათ. იცა ერთხელ მე ვიყავ მაგ ევროპის ჩემპიონი გუნდებში. რაღაცა კაცი ჩემპიონატის პრიზიორი, მაგრამ ნუ აი იყო ჩემი პირველი ნაბიჯი საერთაშორისო შეჯიბრებში და აი ესეთი იყო ჩემი პირველი. ხო, საინტერესო იყო მისი ასე ვთქვათ თავმდაბალი პასუხი, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ქალბატონ ნანა იოსელიანის წარმატება იყო ნამდვილად დაუვიწყარი და ესეთ ლეგენდას დაუკავშირი და მისი სახელი ერთ შეკითხვა შეიძლება გაჩნდეს, რომ რატომ არის ქალი პერსონაჟი ამ სერიალში, როცა ბობი ფიშერი იყო კაცი და თავად ბობი ფიშერი ფიქრობდა, რომ ქალები ჭადრაკში საერთოდ არაფერი იყვნენ. ამაზე ჩვენ შეიძლება ცოტა გაუბრაზდეთ, მაგრამ იმ პერიოდისთვის ეს იყო რეალობა, იმიტომ რომ რეალურად შემდეგ უკვე ქალის სახელი პირველად გამოიტანა სოფლიოში ნონა გაფრინდაშვილმა და აი ესე შეიკრას მოდი ჩვენი თემა და დაველოდოთ ისევ და ისევ მიმდინარეობა სასამართლო პროცესისა, თუ როგორ დაამტკიცებს ქალბატონი ნონა თავის სიმართლეს Netflix-ის და ლაზერის გამბედის წინაშე. მოიგებს თუ არა აქაც, აი ასეთი სტატიები ბეჭდება ასეთი სათაურებით და რა თქმა უნდა უსურვოთ მოგებას ნახვამდე ის ყველამდე. ბედნიერად.